მოგესალმებით. ახლა რაც შეხება სტრესს, დამოდით ესე შევხედოთ ამას. ეს არის ძალიან ნორმალური და ბუნებრივი მოვლენა, რასაც ჩვენ სტრესს ვეძახით, ეს არის ჩვენი ცხოვრების თანამგზავრი. უფრო მეტიც საჭიროც არის, იმიტომ რომ ზომიერი სტრესის შემთხვევაში ადამიანი არის ფორმაში. ამ დროს ხდება მისი მობილიზება რესურსის და ძალების, ეს გამოცდა თუ ეს არის რაღაცა ორთაბრძოლა თუ რა ვიცი რაშიც არის, თუ სცენაზე გამოსვლა თუ ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის სტრესთან დაკავშირებული, მაგრამ ზომიერი სტრესი თუ არის, ვთქვათ, შეიძლება იყოს სასარგებლო, ძალიან, როდესაც არის ლაპარაკი ტრავმულ გამოცდილებაზე, აქ უკვე ძალიან მძიმე შედეგებით შეიძლება დამთავრდეს. თავისთავად ორგანიზმს აქ ესეთი ძალიან არსებობს ჰომეოსტაზის მცნება, ეს გახლავთ ბალანსი. ჰომეოსტაზი ნიშნავს აი იმ ყველაფერსაც ჩვენში ხდება, როდესაც არის დაბალანსებული ჰორმონები, ნეირომედიატორები, ნივთიერებები, ცილები, ცხიმები, რაც გვაქვს ჩვენში. და სტრესის დროს მთლიანი გამოყვანა ხდება ორგანიზმის ამ მდგომარეობიდან და შემდგომში თვითონვე ცდილობს ისევ დაждდეს ნორმალიზაცია გააკეთოს. თვითონვე აკეთებს ამას და თუ ეს ვერ მოახერხა და რა შემთხვევაში ვერ ახერხებს, როდესაც სტრესი კი არა, როდესაც არის დისტრესი. დისტრესი არის გახანგრძლივებული დროში სტრესი, ანუ ყოველდღიურობაში სტრესი, როდესაც არის ერთი და იგივე, ერთი და იგივე, შეიძლება ეს იყოს ძალიან ძიმე ვითარებაში ადამიანის ყოფნა. Ну, მე გულისხმობ, შეიძლება იყოს ომი, შეიძლება იყოს, ვთქვათ, მოძალ ძალადობა ოჯახში, შეიძლება იყოს გაუპატიურება, შეიძლება იყოს უკიდურესად უღირსი მოპყრობა, მაგალითად, შეიძლება ეს იყოს მოხდეს სარჯელ ასრულებაში, მაგალითად, ციხეში, მე ვმუშაობდი იქაც დიდხანს. Да, იქ ისევე შეერაღებულ ძალებშიც საქართველოში მანდაც მუშაობდით. ანუ, როდესაც ხდება გახანგრძლივება სტრესის. ზოგ შემთხვევაში შეიძლება არ მოხდეს გახანგრძლივება და ერთჯერადმაც კი გამოიწვიოს ძალიან ძიმე შედეგები. ანუ, ვეღარ მოახერხოს ორგანიზმა დაბრუნება თავის ნორმალურ ფუნქციონირებისკენ. ეხლა, თავის ტვინი არის ესე მოწყობილი, რომ აი როგორც ჩვენ კომპიუტერს უყურებთ, ხო, რაღაცა იქ პროგრამული უზრუნველყოფა აქვს მას, არის იქ არის ლიმბური სისტემა, ეგრეთ წოდებული ჩვენი ემოციების მართვის სისტემა, ბრაზის, შიშის, სევდის, სიხარულის და ყველა იმ ემოციის, რაც გვაქვს, ემოციები გვაქვს, იმიტომ რომ გადავრჩეთ, რა თქმა უნდა, გადარჩენისთვის. და ამის მარეგულირებელი ბირთვები სიამოვნების, სადაც ჩვენ რითაც განვიცდით სიამოვნებას, თუ სიხარულს, თუ გუნებაგანწყობის ცვალებადობას, ძირითადად მოქმედებს ამ ნაწილზე. აქ არის, ასე ვთქვათ, სტრესის მაიდენტიფიცირებელი ცენტრი. ეგრეთ, ну, ახლა არ დაგტვირთავ ტერმინებით, მაგრამ ვინც ექიმია, მან ამიგდალას ეძახიან, ნუში სეფრცხეულს, რომელიც არის ჩვენი ერთ-ერთი მეხსიერება. ოღონდ ეს არის ტრავმული მეხსიერება და აი როგორც ფოლდერში რო ჩააწყო რაღაცები, ფოტოები, ან ჩააწყო ინფორმაცია, ისე არის ჩაწყობილი მასში. აი შიშების, სტრესების, მძიმე ჩვენი გამოცდილება რაც არის, ინახავს ეს. და ასევე ინფორმაციას თანდათან ჩვენ როდესაც ვიზდებით დაბადების მერე 1000 რამე შევიმეცნებ და რო შევიმეცნებ ამას ასკანერებს და აგდებს თავის ასე ვთქვათ ბირთვში. და როდესაც აი მე თქვენ თუ გიცანით ხო, ჩემი სკანერი მუშაობს, აა გიცანით და ამ დროს მე მივხვდი თქვენ ვინ ხართ და შეიძლება დავმშვიდე და შეიძლება ის ადამიანი აღელდეს ხო, როდესაც რაღაცას ვერ ცნობს. როდესაც რაღაცა უცნაურობა ხდება მის თავს, იწყება შფოთვა და აქ მონაწილეობას და შესაბამისად ეს ნაწილი არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი მეხსიერების, იმიტომ რომ გვაქვს ასევე გრძელი მეხსიერება, გრძელვადიანი, რომელშიც არის ჩაწერილი, აი წარმოიდგინეთ, ცილებზე ლენტი რო იყო ადრე, ვისაც ახსოვს ბაბინები, აი ესე არის თითქოს ჩაწერილი მთელი ჩვენი ინფორმაცია ჩვენ შესახებ. ინფორმაცია იწყება ჩასახვიდან, მაგრამ არსებობს ესეთი, აი ფსიქოსომატიკაში აქ სათაურში თქვა ანამ, რომ ფსიქოსომატიკა ახსენა და აი წარმოიდგინეთ, რომ ადამიანის პროგრამირება
როგორც მეცნიერები ამბობენ, ერთი წლით ადრე ვიდრე ჩასახვამდე იწყება. ხა როგორ შეიძლება დაიწყოს ერთი წლით ადრე ჩასახვამდე? ანუ ის განზრახვა არსებობს. ის განზრახვა და ის დაუსრულებელი და დაუკმაყოფილებელი მოთხოვნილებები და ის მთელი რიგი პრობლემები, რაც აქვს წყვილს ორივეს, ის იტვირთება ამ პროგრამაში. ერთი წელი, ნუ 9 თვე არის მუცელში ადამიანი და იმის მერე კიდევ პლუს ერთი წელი და გამოდის სამწლიანი ციკლი და თუ დავიმახსოვრებთ ამ სამ წელს, მე ვნახავთ, რომ ძალიან ხშირად ეს სამი წელი მუშაობს სიმპტომის გამოვლინებასა და ტრავმულ გამოცდილებას შორის. შეიძლება სამი წლის მერე მანიფესტირდეს სიმპტომი და უკვე ის სამი წელი შიგნით მიდიოდეს მუშაობა. ერთიდან სამ წლამდე, ნუ ვიტყვით, რომ ერთი წელიც არის აბსოლუტურად ზოგ შემთხვევაში სრულიად საკმარისი იმისთვის, რომ მანიფესტირდეს რაიმე დაავადება ან სიმპტომი. ანუ ეს პირველი სამი წელი ყოფილა პროგრამული უზრუნველყოფა, თითქოს ფსიქიკა აკეთებს ამას, ინახავს და შემდგომში მთელი ცხოვრება ადამიანი რაღაც აი ამ თემების დახურვაშია, მოკლედ. იქ მშობლებიდან ჩატვირთული, მერე თავის საკუთარი გამოცდილება და ასე შემდეგ. ანუ ეს ძალიან საინტერესოა და ძალიან საინტერესოდ იხსნება აქედან გამომდინარე ყველა დაავადება, რომელიც მერე ჩვენ გვემართება ცხოვრების განმავლობაში და არსებობს მოსაზრება, რომ საჭირო რომ არ იყოს და ადამიანს ვარ ჭირდებოდეს, ის არ დაავადდებოდა. ხა ცოტა უცნაური ნათქვამია, ყველას გვინდა ჯანმრთელობა, ყველას გვინდა კარგად ყოფნა, მაგრამ თურმე ჩვენი არაცნობიერი ეგრე არ მუშაობს. არაცნობიერისთვის, არა ჩვენი ფსიქიკის ამ ნაწილისთვის დაავადება ხდება ბუფერი, ხდება გადარჩენის სპეციალური ბიოლოგიური პროგრამა ქვია, გაეშვება გადარჩენისთვის ბრჭყალებში. და ეს ხდება ხშირ შემთხვევაში ასევე სტრესის ფონზე. როდესაც თვითონ ორგანიზმში ძალიან საინტერესო რაღაცები ხდება, ამ დროს აი ალბათ ყველა მიცით ეპინეფრინ, ადრენალინი, ნორადრენალინი, ეს არის ის თირკმელზე დაჯირკვლის ჰორმონები, რომელიც გამოიტყორცნება რაიმე უჩვეულოს დროს, სიხარულის დროსაც, სიყვარულის დროსაც, ასევე შიშის დროსაც. ეს ორივე ნეიროტრანსმიტერი და ეს ორივე ჰორმონი არის ბრძოლა გაქცევის რეაქციაზე პასუხისმგებელი. ანუ ან ვიბრძვი, ან გავრბივარ, ხო, სხვა თითქოს ვარიანტი არა, მაგრამ გავრბივარ შეიძლება გავშეშდე და ესეც გაქცევა გაშეშებაში, ან გადავდივარ ბრძოლა, ან დავიწყებ ბრძოლას. ანუ ეს ნორადრენალინი ახალი ქცევის კონსოლიდირებას უწყობს ხელს. ანუ ახალი ქცევის რეპერტუარი ხომ აქვს მე ჩემი რაღაცა ქცევის, რომელიც არის აბსოლუტურად არაცნობიერი. აი ვთქვათ, ფორს მაჟორში ვიქცევი, ან დედასავით, ან მამასავით, ან რა ვიცი, რაც ვიცი, ახალს ვერ ვაკეთებ. მე შეიძლება ახალი ქცევა დავისწავლო, მოვიდე გასაუბრებაზე, გავიპრანჭო რაღაცა, მაგრამ ფორს მაჟორში ვიქცევი ისე, როგორც იქცეოდა ამ დაეჩემი ან მამაჩემი, იმიტომ რომ სხვა რამე ჩემმა არაცნობიერმა არ იცის. იმპრინტინგის მოვლენა არსებობს, ეს რას ნიშნავს? აღბეჭდა და ჩაგდება. აი წიწილებზე რო გააკეთეს ესეთი ექსპერიმენტი, რომ წინ სათამაშო ქათამი დაუდეს, დაქოქეს და ახალ გაჩეკილი წიწილები ყველანი გაყვნენ იმას და ისე გონათ უკვე დედა. ანუ აღბეჭდა და გონია. ეს აღბეჭდა არის ჩვენშიც ძალიან მნიშვნელოვნად. აღბეჭდავს სუნს, აღბეჭდავს ფერს, აღბეჭდავს ხმას, შეხებას, ტაქტილურ. ანუ ეს შეგრძნებებით ტვინის ღეროში არის ამისი იდენტიფიცირების ცენტრები და რეალურად ამის იდენტიფიკაციას აკეთებს იგივე ბავშვი, დედას გრძნობს სუნს, ხმაზე და ასე შემდეგ, შეხებაზე. ანუ ეს არის დამახსოვრებული ადამიანის მიერ. და შესაბამისად, ეს ორი ნივთიერება რო გამოიტყორცნება და იწყება ბრძოლა გაქცევა ამ დროს, ამ დროს წარმოიდგინეთ, რომ თითქოს აი ეს ამიგდალა რო ვახსენე, ეს არის მოკლე რეაქცია, მყისიერი რეაქცია და თუ კი მე აღმოვაჩინე, რომ საშიში არაფერი არ არის, მაგრამ ამას აღმოვაჩენ უკვე, აი მაგალითად ტყეში რომ დავინახო თოკი რაღაცა და გველი მეგონო, მე სანამ გველი მგონია მაგ პანიკა და რო გავაცნობიერე, რომ ეს თოკია, ნელ-ნელა მშვიდდება ჩემი ორგანიზმი. ამას აკეთებს უკვე ქერქი და ეს არის გზე, კორტიკალური გზა, გრძელი გზა და ქერქი როდესაც ერთვება, იქ ქცევა ცოტა სხვანაირი ხდება, უფრო მიზანმიმართული. მაგრამ საქმე იმაშია, რომ განხანგრძლივებული სტრესის დროს ქერქი ჩაიხსნება და ქცევა
აქტარიალებს ლიმბურ სისტემაში, ანუ მარტო ემოციურ დონეზე. და აქედან გამომდინარე, არაადეკვატური ხდება ქცევა, არაადეკვატური, გაუაზრებელი, იმიტომ რომ ვეღარ ახერხებს გაფილტროს კერქმა გააკეთოს იდენტიფიცირება. აი, რაღაცნაირად იკეტება. და რას აკეთებს სტრესი? თავის ტვინში, რომ ჰიპოკამპი, რომელიც არის ჩვენი, აი, წარმოიდგინეთ, ჩვენი მყარი დისკი, სადაც არის ჩაწერილი ინფორმაცია, მისი მოცულობა მცირდება. მცირდება, მცირდება და საბოლოო ჯამში მეხსიერებას ურტყამს სტრესული გამოცდილება. რას აკეთებს მერე ჩვენი ფსიქიკა? ასეთ ინფორმაცია მოდის ან სისმარში, ან კიდევ ფლეშბეკი ქვია, შემოჭრას აკეთებს სხვადასხვა გამღიზიან ტრიგერზე, გამღიზიანებას. აი, მაგალითად, ომში ნამყოფი ადამიანი შეიძლება ქვაბის გარახუნებაზე მაგიდის ქვეშ შეძრეს, იმიტომ რომ აბსოლუტურად იგივე რეაქცია ჰქონდეს, როგორც აფეთქებაზე ჰქონდა. ანუ სხეულს აქვს დამახსოვრებული, სხეულს აქვს თავისი მეხსიერება და ამ მეხსიერებას ვერაფერს ვერ უშვები. ზოგჯერ ვერც კი ხვდები, რის რატო გეშინია, რატო ხარ ცუდად, რატო რა გრძნობები გაქვს ამა თუ იმ სახლში, ამა თუ იმ ქუჩაზე. შეიძლება იქ იმ ქუჩაზე რაღაცა როდისღაც მოხდა, ან ასევე ბავშვობაში რაღაცა თუნდაც, აი, არსებობს სეზონური დეპრესიები და რაღაცა, ვთქვათ, სეზონთან მიმართული რაღაცა მდგომარეობები, და შეიძლება აი რაღაცა სეზონზე რაღაცა დღეებში ცუდა თუ არ, იმიტომ რომ აი იგივე დღეებში 10 ან 20 წლის წინ რაღაცა დამემართებოდ, აღარ მახსოვს, საერთოდ აღარ მახსოვს ის, მაგრამ ჩემს ხელს ახსოვს და მახსენებს ამ მდგომარეობას. უბრალოდ მე შეიძლება ვერც ვერასოდეს ვერ გავიხსენო, მაგრამ რატომ აქ ეს დისკომფორტი, რატომ აქ, რატო ვარ ცუდად, რატო მერე ვარ გული, რატო ამიჩქარდა რა, რაღაცა შფოთვა საიდან მოვიდა, არ ვიცით. და ეს შესაბამისად ძალიან მოწყვლადია ადამიანი ამ სტრესთან მიმართებაში. ასევე უფრო მეტიც, აი, ალბათ გაგიგიათ, აი ეს 4 ჰორმონი, სიყვარულის, ახლა სიყვარულზე ჩვენ არ საუბრობთ, მაგრამ აი ვაზოპრესინი, ოქსიტოცინი არის, დედის ძუძუთი გადადის ბავშვში, ნდობა ერთგულების რაღაცა აი დალინკვას აკეთებს და წყვილშიც ეგარი, მაგრამ ეს ჰორმონები მეხსიერების ტრამბული მეხსიერების დაბლაგვას იწვევენ. ახლა რას ნიშნავს ეს? აი მშობიარობა ქალს, რომ ახსოვდეს ზუსტად ის, რაც როგორც რაც განიცადა, მეორედ ის შეიძლება ვერ გაერისკა ბავშვის გაჩე. მისი დავიწყების და განეიტრალება, განზავებაზე მუშაობს გარკვეული ჰორმონები. ანუ ნახეთ რა არის, იმისათვის რომ კი, არა, მშობიარობა შეიძლება მახსოვს ყველაფერი, მაგრამ ის ტკივილი, ხო, რა ვიცი, თითქოს აღარ მახსოვს. შემიძლია ესე მოუყვერო რაღაცა იყო, მაგრამ არა იმ სიმძაფრით, როგორც თქვა სხვა რამე. ესეც მუშაობს, იმიტომ რომ ყველაფერი ხდება იმისთვის, რომ გადავრჩეთ, როგორმე გადავრჩეთ და თვითონ ორგანიზმი იცავს თავის თავს, ჩვენივე თავისგან ხშირ შემთხვევაში. ეს აუტოიმუნური დაავადებები რა არის, საკუთარ თავში შებრუნებული ბრაზიანა, იგივე თიროიდიტია თუ რაც არის, ის ცრემლები, რომელიც ვერ გამოუშვით, ის რაღაცა ემოცია, რომელიც ვერ მოვახერხეთ, რომ გამოგვეხატა. და მე ჩვენი სხეული გველაპარაკება აბსოლუტურად ყველაფერს. გველაპარაკება, ოღონდ ჩვენ არ გვესმის მისი, საერთოდ არ უსმენ სხეულს, იმიტომ რომ მირჩევნია წავიდე დავლიო გამაყუჩებელი და მოიხსნა ეს ტკივილი, რომელიც არის ჩემთან სასიგნალო, ჩემთან სასაუბრო ენა. აბა სხეულმა როგორ უნდა მითხრას რამე, ხო? ან უნდა ატკივილით, ან დაჭიმულობით, ან რაღაცა დისკომფორტით, სხვანაირად ვერ მელაპარაკება. და იმის და მიხედვით, ესეთი უცნაური, არა არის უცნაური, მაგრამ ერთი შეხედვით შეიძლება ადამიანმა ვერ წარმოიდგინოს, ფსიქიკურ დონეზე გადაუჭრელი პრობლემა, ვერ გადავჭერი, საწავიდა ეს პრობლემა. გაიტყორცნება სხეულში და მოდის სიმპტომების და დაავადებების სახით. და ეს სიმპტომები და დაავადებები, რომელი ორგანოც მოწყვლადი მაქვს მე, ან გენეტიკურად, ან ვთქვათ, რომელი ორგანოც არის დაკავშირებული იმ პრობლემასთან, რა პრობლემაც არის, და ახლა მე ავხსნი რას გულისხმობ, შეიძლება ის ორგანო დაინტერესდეს. მაგალითად, რაღაცას თუ ვერ ვინელებ, აი ვერ ვინელებ ამ შინაარსებს, როგორც მეკცევი ან რაც ხდება ჩემთვის, პირველი და აქ თუ ვერ ვინელებ ფსიქიკაში, გაიტყორცნება კუჭნაწლავში, იმიტომ რომ კუჭნაწლავი არის მონელების
ტრაქტი და მთელი რიგი პრობლემები, რომელიც შეიძლება კუჭნაწოლზე ადამიანს ქონდეს, ეს გახლავს სწორედ მოუნელებელი შინაარსები და ყველაფერი საკვების ბრალი არ არის. თუმცა ახლა კვების ფსიქოლოგია სხვა არის და საერთოდ უმნიშვნელოვანესია ინფორმაცია საჭმელი, რაც შემოდის ჩვენში, მაგრამ ამ შემთხვევაში სხვა რამეს გულისხმობ. აი, რაღაცას ვერ ვფილტრავ რა, აი ვერ ვახერხებ დაცვას, რომელი ორგანო იღებს დარტყმას, თირკმელი, ღვიძლი. მაგალითად ბრას ვერ გამოვხატავ, იმიტომ რომ დაჟჯადიან რაღაც. სად არის თავში შაკიკი, კლასტერული თავის ტკივილები. უსუსურობის განსა წელი, წელმოწყვეტილი რო იყო, წელის ტკივილები, ზურგი, უსაფრთხოება მაქვს მორღვეული, ზურგი მტკივა, პასუხის აღარ შემილია ამ ტვირთის ტარება, რომელსაც ვატარებ, აი ეს ბეჭები მტკივ. კისერი იმ შემთხვევაში, როდესაც გამიცივდა, რა თქმა უნდა გამიცივდა, მაგრამ ეს კისერი, რომელიც აკავშირებს გონებას გულთან, ანუ აზროვნებას ემოციასთან, აი აქ ხიდი თითქოს ჩაწყვეტილია, ვერ ვაკავშირებ, ეს კონექტინგი არ ხდება აზროვნებასა და ემოციას შორის. სახსრები, უსუზაი ჩოკბჯენში მუხლების ტკივილი, თითქოს ვიღაცა მაიძულებს, რომ რაღაც ჩოკბჯენში ვიყო. ფეხების ტკივილი, აი აღარ მინდა იქ დგომა, იქ სიარული, იქ მისვლა, სადაც დავდივარ. ხელების ტკივილი, აღარ შემიძლია იმის კეთება, რასაც ვაკეთებ. და უბრალოდ მე ამას არ უსმენ და მე რაღაც დავრბივა, რა თქმა უნდა, ექიმებში. ასევე კანის დაავადებებიც, ხო, ამ გაგებით ესეც არის, ან განშორების, ან კონტაქტის ჩამოშლის გარდატეხის ასაკში, რატომ ირევა კანი. იმიტომ რომ გასაგებია ჰორმონალური, ნერვული და ჰუმორალური, ანუ ჰორმონალური სისტემა არის, აი ესე გადამული ერთი მეორე სიწოს და მეორე პირველს და წრეზე გადის და გასაგებია, რომ ჰორმონალური კანი რა არის, კონტაქტი სამყაროს, ვერ ვახერხებ ამ კონტაქტს, ჩაშლილი მაქვს და დარტყმას იღებს კანი. და მე ზოგჯერ წინიდან არის, ზოგჯერ უკან არის. განშორების, ამ პირიქით რაღაცის რაღაცასთან მიზიდულობის გამო და ასე შემდეგ. Ну, მოკლედ, აი ეს ყველაფერი, რაც ჩვენ გვემართება აბსოლუტურად, მე ჩემ სტუდენტებთან მიყვარს ხოლმე, ეს არ არის ახლა მარჩიელობა, რა თქმა უნდა, ეს არის, რომ აი რა შეიძლება იყოს, მოდი, აბა რა შეიძლება, რა თქმა უნდა, ამით დიაგნოზი არისმება, რა თქმა უნდა, ამით მკურნალობა არ ტარდება, ეს არის ჩვენივე სასაუბრო, ჩვენივე სხეულთან სასაუბრო ენა, ეს ძალიან გეხმარება დიაგნოზის დასმაში, თუმცა ამით არ იწყებ თერაპიის დროს, იმიტომ რომ ეს აქამდე უნდა მივიდეთ პირიქით, აქამდე უნდა მივიდეს ადამიანი, რომ მოусმინოს თავის ხელს და მოусმინოს თავის შინაგან ორგანოებს. და აი ჩვენ რომ ერე გამკლავებაზე ვისაუბრებთ ბოლოში, აი იქ რომ იგივე იოგა და დღეს რომ mindfulness-ი და ტაიჩი და ციგუნიზე ბევრს ლაპარაკობენ, იქ არის სწორედ ის, რომ ტემპერატურის თერმორეგულაციიდან დაწყებული, დამთავრებული შიდა შინაგანი ვეგეტატორული ნერვული სისტემის მართვა შეუძლია ფსიქიკას და ფსიქიკა შეუძლია მართოს ჩვენი სხეული, ფიზიკა. ფსიქოფიზიკური მაგას ნიშნავს, რომ ფსიქიკა არის განკარგველი ამის ყოველივესი და ოღონდ აი რაღაცა ესეთი ჩვენთვის შეუცნობელი და ჩვენთვის უხილავი ძალებით, თითქოს ჩვენ ამას ვერ ვეკონტაქტებით, ვერ ვარქმევთ სახელს და რაღაცა ან საერთოდ სხვა რაღაც სახელს ვარქმევთ ამ შემთხვევაში. და წარმოიდგინე, ამ დროს, სტრესის დროს გამოიყოფა, აი ძალიან ცნობილია და მაპატიეთ ტერმინი, საერთოდ არ მინდა ვიხმარო, კორტიზოლი გაგიგიათ ალბათ. და აი კორტიზოლი არის ხოლმე იმისი მანიშნებელი, რომ ადამიანი არის ბრძოლა გაქცევის სტადიაში, რომ ის მუდმივი ბრძოლაშია, იმიტომ რომ გადაწვის ბერნაუთის, ეგრეთ წოდებულ გადაწვის შემთხვევაში ადამიანი შეიძლება დაიღუპოს. ანუ ჩვენ ხომ ვერ გონია რომ სტრესი, ნუ რა მოხდა, მაგრამ რეალურად განხანგრძლივებული სტრესით ადამიანი მაგით იღუპება და კვდება, იმიტომ რომ აღარ აქვს რესურსი, რომ რაიმე შეცვალოს. და აღმოჩნდა, რომ აი ვიეტნამის აი სპეცოპერაცია, რომელიც გადაიზარდა ძალიან დიდ ომში და ათეული წლები მიმდინარეობდა, იქიდან ჩამოსული ჯარისკაცები
მა დაიწყეს აი რაღაც არაადეკვატური ქცევა, ალკოჰოლიზაცია მოხდა მათი, აი ესე შევარდებოდნენ ავტომატებით. რაღაცა და ძალიან დაფიქრდებს ეს ფსიქიატრიული საზოგადოება ამერიკის, აი აპას რო ეძახიან და იმ იმპერიის 75 წინასაუკუნის პერიოდია და მაშინ გამოიყო როგორც ცალკე ნოზოლოგია პოსტტრავმულ სტრესული აშლილობა, ანუ PTSD. ეს PTSD როგორც ცალკე დაავადება ისე გამოიყო და ესეც არის აბსოლუტურად სტრესთან მიბმული. ამ ადამიანებს, რომლებსაც ეგონათ, რომ გმირობას ჩადიოდნენ და რაღაცას დიდსაკეთებდნენ და ქვეყნის საკეთილდღეოდ იბრძოდნენ, აღმოჩნდნენ, რომ ისინი არავის არ ჭირდებოდა ცოტა ჩავიდნენ. ისინი იყვნენ რაღაცა გაუგებარი მოძალადეები, ლანძღავდნენ კიდევაც მათ როგორც მოძალადეებს და მე ალკოჰოლიზაციის შემთხვევაში ეს აგრესია წამოვიდა ესე უკონტროლოდ მოსახლეობაზე, რაც 2-3 დღის წინ საქართველოშიც მოხდა. ჩემი და რა ვიცი, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხარო ფაქტი. და ის ადამიანიც ძალიან ცოდვა, ვისაც ეს დაემართა, რა თქმა უნდა, თუმცა იმიტომ რომ ესეთი რაღაცა ძალიან ხშირად ემართება ყოფილ სამხედროებს სამწუხაროდ, იმიტომ რომ ვერავინ ვერ ხედავს იმ მიმდინარეობას, დაავადების, როგორ მიმდინარეობს მასში ეს პოსტსტრესულ პოსტტრავმულ სტრესული აშლილობა. და რა ხდება ამ დროს? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საერთოდ შეიძლება ზოგჯერ ჩვენს გვჭირს რაღაც მაგდაგვარი და არ ვიცით, ხო, PTSD-ს მაგვარი. და ეს რა არის? ეს გახლავთ, ნუ ძილის დარღვევა, ეს არის დეპრესიული გონება განწყობა, ან საშინელი აგრესია. ხა რატომ? საერთოდ სტრესს აქვს 4 ფაზა. პირველი ფაზა ეს არის შოკის ფაზა. ანუ შოკი და უარყოფა. ანუ არ მჯერავს, მე ვამბობ, რომ არ არსებობს, ეს არ მოხდება. გამორიცხული, არ არსებობს, აი ვთქვათ გარდაცვალება, ან რაღაც ძალიან დიდი უბედურება, ისევე როგორც დიდი ტკივილი, ფსიქიკა რასაკეთებს ამ დროს? იცავს თავს, არესტარტებს თავის თავს და უცბად აიბლარება ყველაფერი, ხდება გაბუნდოვანება და ხდება დაუჯე არ ჯერავს. რატომ არ ჯერო? გადარჩეს, იმიტომ რომ ეს რომ დაიჯეროს, ვერ გადარჩება გონია. და ამიტომ და ეს ამ პერიოდში, ამ შოკის ფაზა, როდესაც აქვს ადამიანს, ამ დროს იმის და მიხედვით, რაგორ გახანგრძლივდება ეს ფაზა, შესაძლებელია დემენციაში გადავიდეს. დემენცია ჩეროსკლეროსს ეძახით ისე. ახლა რას ნიშნავს ეს? აი ვთქვათ, მოხუც ადამიანს გარდაეცვალა შვილი. და რომ უმალავენ, ალბათ გაგიგიათ ეგეთი, ან უმალავენ, ან კიდე დასაფლავების მე აღარ ახსენებს. საერთოდ აღარ ახსენებს, იმიტომ რომ მას არა გონია, რომ არ აქვს რესურსი, რომ ახსენოს, ვერ გადაიტანს, რომ იდარდოს აღარ შეუძლია. ამიტომ რომ არ ახსენებს, მან მისცა პროგრამა თავის ფსიქიკას, რომ წაშალოს ინფორმაცია. და აი კომპიუტერში ხო შემიძლია რაღაცა დავაჭირო, დილით ცხელი და რაღაც ფოლდერი მთლიანად წავშალო, ან რაღაც ფოტო წავშალო, ხო? მაგრამ ტვინი როგორ მუშაობს? მე თუ ეს პროგრამა გაუშვირო ეს შემთთვის, ამიტომ არასდროს არ თქვათ, რომ არ ნეტა დამავიწყდებოდეს ეს ამბავი, იმიტომ რომ ეს ცუდი ნატურა ამბავთან ერთად გავიწყდება სასარგებლო ინფორმაციაც. ისეთი პროგრამა გაეშვება, რომ საერთოდ წაიშლება, შეიძლება საკუთარი თავიც ვეღარ იცნოს, ვეღარ გაიხსენოს ვინ არის, ან ისეთი ამნეზია დაემართოს, მე გამოდის სახლიდან, იკარგებიან და ასე შემდეგ, რაც ემართებათ. ეს არის პროგრამა გაშვებული. და საინტერესო ის არის, რომ აი ჩე ეხა ეს იქნება დასტური იმისა, რაზეც ვილაპარაკე, რომ ამნეზიის დროს ადამიანს მაგალითად ფსორიაზი ურჩება. ეხა ფსორიაზი, რომელიც აბსოლუტურად უცნობი ეტიოლოგიის დაავადება და არავინ იცის საიდან მოვარდება, მაგრამ ნერვული, ნუ რაღაც მულტიფაქტორალური, როგორც ყველა ჩვენ ხო ესე ვილაპარაკობთ დაავადებაზე, ბიოფსიქოსოციალური, სულიერი, რა ვიცი, ყველანაირი ფაქტორები და ესეც არის, ხო? ესეთია, მაგრამ ხრება. მეხსიერება დაკარგა, ფსორიაზე გაქრა. მეხსიერება დაკარგა, ჰიპერტონია, ჰიპერტენზია გაქრა. მეხსიერება დაკარგა, ალაგდა სიძარღვების, ვენების პრობლემები. საწავიდა ეს ყველაფერი. ანუ დაივიწყა ფსიქიკამ დაავადება, იმიტომ რომ ეს დაავადება ფსიქიკის მიერ იყო გაშვებული, როგორც სპეციალური ბიოლოგიური პროგრამა და როგორც გადარჩენისთვის ბუფერი. ამ ფაზიდან ადამიანი გამოდის ჯანსაღი მდგომარეობაში, ნუ გამოვდივართ და
გადავდივართ შემდეგ ფაზაში, რომელსაც ქვეყნის აგრესიის და ბრაზის ფაზამ. აი ამტრევს ყველაფერს, რატო? აი მე რატო უნდა დამმართნო და ბრაზდება ღმერთზე, ბრაზდება ყველაზე, ყველაფერზე. ძულს სამყარო, იმიტომ რომ გამეტა და გამეტებულია ის და ეს ბრაზის ფაზაც, რომელიც ჩვენთან ცოტა გახანგრძლივებულია, მე მგონი ჩვენ საზოგადოებაში ეს ფაზა, იმიტომ რომ აი მე ებრაელებთან მისაუბრე ამაზე და ტრამვირებული ერები ხო არიან, ყველა ერი ტრამვირებული, ახლა ვინ არის ტაშფანდურით მოსული რაღაცა ბრძოლა, პანდემიები, ეპიდემიები, რა ვიცი მე, ხოცვაჟ, ყველაფერი რაც ხდება დღეს, ხდებოდა ყოველთვის და მაგრამ აი განსაკუთრებით ვისაც აქვს ეს და არის ეს ტრამვული გამოცდილება ეკოდების დონეზე არის ჩაწერილი, აი გლოვის ტრამვის გამოცდილება და ეს ბრაზი თუ არ გადაილახა, ეს ადამიანი რჩება მუდმივად ყველაზე და ყველაფერზე გაბრაზებული და რჩება ძალიან აგრესიული, ან აუტოაგრესიული, ან თვითსაბოტაჟს ეწევა, ან კიდევ აგრესიული სამყაროსთვის, თავის ოჯახისთვის, დედა, მამა, ყველა არის დამნაშავე და ყველაფერი და აქედან გამომდინარე ესეთი ქცევები, რომელსაც ადამიანები თქვათ აბსოლუტურად არაადეკვატურად უცნობ ადამიანს უშენენ, თქვათ ტყვიას და ესეთი ზოგჯერ ამას მოზარდიაკეთებს, მოზარდებსაც ძალიან უჭირს შეხოთაშორის და იქაც ძალიან ძიმე კვალსტოვებს ეს სტრესი და ასევე ნებისმიერი ადამიანი. და ბრაზიდანაც გამოსვლა ბუნებრივად ხდება, ბუნებრივად გადადის ბრაზის სევდაში. სევდა რა არის? სევდა არის ემოცია, რომელიც რამდენად აი არ ვიცი ცხოველები მოწყენილი გინახავთ ალბათ, ხო? მაგრამ ადამიანს სევდა ჭირდება ბაზისური ემოცია, ანუ ბაზისური ასე ნიშნავს ყველა ცოცხალს აქ. ადამიანს სევდა ჭირდება იმისთვის, რომ ჩაღრმავდეს, დაფიქრდეს და რაღაცაზე ვთქვათ, რაღაცა გამოსავალი იპოვოს. აი ციხეში რომ მუშაობდი, ბიჭებს ვეუბნებოდი ხოლმე, რომ აი ეხა ეს გაჩერება რაც მოხდა შენ ცხოვრებაში, ხო რაღაც სადღაც მიირბოდი, მორბოდი, უცებ გაჩერება. ამას აკეთებს ხან დაავადება, ხან რაღაცა, გაჩერება. და ეს რის რაღაც აზრისი ხო აქ ამას და ეს, ნუ ეს ფრანკლიც, ეს ფრანკლის აზრია ეს, რომ ტანჯვას აქვს აზრისი და თუ აქვს აზრისი, ის ადვილი გადასატანია და ამ საზრისის მიცემა რა არის? ვეუბნებდი, იქნებ ეს არის შანსი, რომ რაღაცა შეცვალო, დაფიქრდე, გადახედო შენ ცხოვრებას, რაღაც წარსულს, რაღაცები გაიაზრო, რაღაცები დღეს ისწავლო, ენა, რა ვიცი, რამე წაიკითხო, დაგეგმო მომავალი, იმიტომ რომ აი სევდა იძლევა ამის საშუალება, ძალიან გახარებული ადამიანი რაღაცაზე ღრმად ვერ ფიქრობს, სამწუხაროდ ვერ ძალიან გაბრაზებული ადამიანი ღრმად ვერ ფიქრობს და არც ძალიან დასევდიანებული ვერ ფიქრობს, იმიტომ რომ ეს უკვე დეპრესიაა და თუ სევდა გადაიზარდა, უკონტროლო გახდა და ძალიან დაღმა წავიდა, ასევე დაღმა მიდის კოგნიტური, აზროვნული, საზროვნო უნარები, ემოციური გაღარიბება ხდება, ნებელობითი სფეროს, ანუ სურვილების გაქრობა ხდება და ესეთი ადამიანი, ეს არის უკვე დეპრესიული ტრიადა. არაფერი არ მაინტერესებს, არაფერი არ მინდა, არაფერი არ მიკვირს და ასე შემდეგ, ხო? ანუ სევდაში გადასულ ადამიანს აქვს შანსი, რომ ამ დროს ძალიან კარგია ინტერვენცია, ინტერვენციაში გულისხმობ კლინიკურ, ფსიქოთერაპიულ, სამედიცინო ინტერვენციას, რომ ეგ მოხდეს მისი, ვთქვათ, გამოყვანა ამ მდგომარეობიდან, იმიტომ რომ ზუსტად სევდიდან ამოდის აღდგენაში ადამიანი. და თუ ეს ფაზები გამოტოვა ადამიანმა, მისი აღდგენა ვერ ხდება და რა ხდება მაშინ? აი ამას წინათ ერთ-ერთ კონფერენციაზე უცხოელები იყვნენ ჩამოსული და ისეთი რამე მითხრეს, რომ თქვენო ბედნიერი ხალხი ხართო, გლოვა იცითო და ანუ რა იგულისხმა მან, რომ ჩვენო გლოვა რო არ ვიცითო და არ არის მიღებულიო, მეორე დღეს რო სამსახურში გავდივართო, ამ ფაზებს ხო გამოტოვებს ყველაფერს? ეს ფაზები კი გამოტოვა და წავიდა, გაიკეთა რაღაც მარაფეტი, წავიდა სამსახურში და ჩვეულებრივად მუშაობს და ვითომც არაფერი. გადის ერთიდან სამ წლამდე და მე რაღაც დაავადება ურტყამს, არა ბუშ რაღაცა და ვერ იგებს.
და ამბობს, კაცო, მაშინ როცა ცუდა ცუდი ამბავი დამემართა, რა კარგად გადავიტანე, არაფერი არ მჭირდა თითქოს და დღეს რა მჭირს, რა დამემართ? რა მჭირს და ის რომ თავის დროზე ის ფაზები რო არ გავიარე, რო ვერ შევძელი გლოვა, ტირილი, ამოთქმა, გაბრაზება, დასევდიანება, აი ეს რომ ვერ გავიარე და არ მივეცი ჩემ თავს საშუალება ამისი, სწორედ ეს არის რომ მე დაკონსერვდა ეს ჩემი და ჩვენი თუ ადამიანის ტრავმა, ეს ინფორმაცია, ეს შინაარსი გაიდევნა, განიდევნა ფსიქიკიდან და ის როგორც ბომბი ნელი მოქმედების არის. ის საწავა, ვერსად ვერ წავა და როგორც წეგან გითხარით, იტყორცნება სხეულში და სხეულში შემდგომში მოდის, რა ვიცი, ნაირნაირი სხვადასხვა დაავადებების სახით და ადრე გითხარით თავიდან რომ 3 წელი არის მეთქი, რომ 3 წლის თავზე მოდის პირველი შესაძლებელია სიმპტომი და ექიმებმა იციან რომ ზოგჯერ დაავადება რო გამოჩდება, ის არ არის დღევანდელი. აი ხო დღეს თუ სიმპტომი გაჩნდა, არ არის დღევანდელი. მას აქვს მინიმუმ 3 წელი მაინც. უბრალოდ საშუალო 3 წელი და მინიმუმ 1 წელი მაინც. 1 წლის წინანდელი ამბავი და აი იგივე პანიკური შეტევა როცა ემართება ადამიანს. და ამბობს რომ აბსოლუტურად სწორ ადგილას არაფერი ვიჯექი სალონში ფჩხილებს ვიკეთებდი და უცბად ისეთები დამემართა რომ სახში გავიქეცი სახლი აუცილებლად იმიტომ რომ სახლია უსაფრთხო ადგილი ხო და ვერ ხვდება და მე უკვე სახშიც ეშინია და ყველგან ეშინია იმიტომ რომ არც წინა დღეს და არც ერთი კვირის წინ და არც ერთი თვის წინ არაფერი არ მომხდარა მის ცხოვრებაში რა შეიძლება აი მოხდა 1 წლის ან აი ამ 3 წლის პერიოდში ან იყო განშორება, ან იყო გარდაცვალება, ან იყო დანაკარგი, რაღაცა იყო ისეთი, რომელიც დაკონსერვდა და მე ბომბივით იმუშავა და მოვარდა როგორც პანიკური შეტევა და პანიკური შეტევაც რა არის? ხშირ შემთხვევაში ტრავმული გამოცდილების დღევანდელი ანუ მიწის დაკარგვის გრაუნდინგს რო ეძახიან მდგომარეობა რომ აბსოლუტურად დაუცველობის მდგომარეობაში გადადის ჰაერშია და ეხეთ რას მიეხეთქოს არის ის იმიტომ რომ საყრდენები არ აქვს და ესეც ნებისმიერი მდგომარეობა რომელიც ადამიანს ემართება ამ შემთხვევაში ემართება რაღაცა ან ბაზისური უსაფრთხოება რაც ბავშვობა რა თქმა უნდა პირველი 6 წელია ყველაფერი და ჩასახვა და ყველაფერი მაგრამ სტანდარტთან მასთან რეზონირებს ის ტრამვული გამოცდილებები, რომელიც ჩვენს თანდათან გვაქვს. გასაგებად ხო ვლაპარაკობ, მე ცოტა რომ მე ვლაპარაკობ და იქნება ან გამაჩეროთ ან კითხვა. და ამისვად, ანუ რეალურად იმ ნებისმიერ მდგომარეობა, რომელშიც ჩვენ ვართ, აი ამ 4 ფაზას გადის ადამიანი და უფრო მეტიც, აი თვითონ ინტერვენციაც როგორ ხდება, ხო? ან საერთოდ, როდესაც არის კრიზისი, კრიზისული პირველი არის რაღაცა განგაში საშინელი ფაზა, განგაშის ფაზა და შემზადება ამ განგაშისთვის და ამას მოყვება თაფლობის თვეს ეძახიან ფსიქიატრიაში ამას და თაფლობის თვეში რა იგულისხმება აი იგივე მაგალითად პანაშვიძე ყველა რო ხელს და ყველა რო შენს გვერდით არის მხარს გიჭერს აი დევნილებთან ჩვენ როდესაც მუშაობდით ხო აი მართლაც ქვაბი და აშტიკ ჭიქა ყოვზი ლეიბი მიქონდა ხალხს და ყურადღების ცენტრში იყვნენ იმ მომენტში აი ამ კრიზისულ პერიოდში და აი ამ თქვათ განგაშს მოყვა ეს თაფლობის თუ და იქ რაღაცა დახმარებები, ვიღაცა რაღაც ფონდი რაღაცას გამოდის, იქ თქვა თუ რაღაცა წეროვანში და იმაში რაღაც ამერიკული ლობიო და რაღაცა იყო სიმინდი მეთქი მაკარონი, რომელიც ურიგდებოდა და ეს იყო როგორ გითხრათ იმ მომენტში აი თაფლობის თვე და მე რო ყოველას ავიწყდება, იმიტომ რომ ყოველას თავის ცხოვრება აქვს, ეს ხდება ჩვეულებრივი ამბავი და იწყება ფრუსტრაციის იმედგაცრუების ფაზა რო აი დარჩა მარტო თავის დარდთან, თავის პრობლემასთან და აი ეს ფრუსტრაციაც არის მდგომარეობა, საიდანაც არის ამოსავალი აღდგენაში. აი ეს საერთოდ ოპტიმალური ფრუსტრაცია ფსიქოთერაპიაში, ანუ ზომიერი იმედგაცრუება არის პოზიტიური, იმიტომ რომ შეიძლება ლოკომოტივაც იქცეს, აი ჩაავლოს და ამოყაროს მთელი ჩემი პრობლემები და აი
ამოვთქვა ის თუნდაც, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში თუ არ შევჯანჯღარდი, სახელსაც ვერ ვარქმევ ჩემ მდგომარეობას ან რაღაცას. და შესაბამისად ეს ამ ფაზების გავლაში ადამიანი ზოგჯერ თვითონ უძლურია და აუცილებლად ჭირდება მას დახმარება. საერთოდ ჩვენ გვაქვს ესეთი მომენტი, რომ აი ცოტა კულტურალურია შეიძლება და უცნაურ თვითონ უნდა მიხვდეს. რა ვიცი, ვინ უნდა მიხვდეს, რატო უნდა მიხვდეს თვითონ ან და ეს ბავშვობიდან მეცინებოდა ამაზე, რომ დედა ჩემი მეუბნებოდა მაგას ყოველთვის, რომ შენ უნდა მიხვდე, რა არის გასაკეთებელიო, იმიტომ რომ ისე რა აზრი აქვს და რატო არ ქონდა აზრი, ვერ ხვდებოდი, მითხარი რა არის გასა, მე რატო უნდა მიხვდე და ისე მაბრაზებდა ეს, რომ საერთოდ ვერ არ ხვდებოდი, რას უნდა მივხვედრილიყავი. რომც მივხვედრილიყავი, მაინც არ ხვდებოდი, იმიტომ რომ აი ეს ნეგატივიზმი რო ირთვება და თვითონ უნდა მიხვდე, არ არის. უნდა თქვა თუ რამე გჭირდება და გიჭირს და დახმარება უნდა ითხოვო. აი ხო არის ხოლმე ზოგჯერ ადამიანი, რომ აი მე რო უმუშევარი ვარ, ეხა იმან ხო იცის და რა ვიცი, ხომ უნდა მითხრას და კი, მაგრამ შენ თუ არ უთხარ, იმას იქნებ გონია, რომ შენ ძალიან კარგად ხარ, მასე რო ხარ და ან ნებისმიერ რაღაცა, მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ზოგჯერ არასწორად არის ხოლმე გაგებული, რომ ერთხელ ხო არის ძალიან, მე თვითონ არაფერს არ ვდებ ჩემსას, არც ვიცი ეს პოსტების დადება და არც ერთი ლექცია ჩემი დადებული არ არის. არ ვიცი ხა ეს რაღაცნაირად ხდება ესე და ზოგჯერ არის ფრაზა ამოგლეჯილი და აი რაღაცა ეს ფრაზა მქონდა, ეხა ახლა გამახსენდა და იქ მლანძღავდნენ, რომ რაღაცა რას ლაპარაკობ შენ, ისა მე ისეთი ღირსება და ამაყება, რომ არავის არ ვეთ, ვინც გინდა იყავი, მე ხوار გედავები, იყავი ამაყი, მაგრამ ნახე რა არის, როდესაც რაღაცა გჭირდება, უნდა ითხოვო დახმარება, ხო? სამყაროსგან, რა ვიცი, ღმერთისგან, ლოცვით, ადამიანისგან, ახლობლებისგან, იმიტომ რომ მარტო როცა ხედავ, რომ არ შეგიძლია მის გამკლავება, და რა მოხდა, რომ ითხოვო დახმარება? შენც ხო დაეხმარები ვიღაცას, რომ გთხოვოს დახმარება და რა არის ამაში ღირსების შემლახველი არ მესმის? უძლურებისგანც და არა, წავიქეცი, ტალახში ჩავარდი და ნუ მე შემიძლია დავრჩე ვიგორავი ტალახში, მაგრამ მინდა ადგომა და ხშირად მითქოს ეს იგივე ნარკომომხმარებლების ადექი, ადეგა იფერთხე და ვაგრძელებ ცხოვრებას, იმიტომ რომ გვაქვს არჩევანი, დავრჩეთ ამ ტალახში თუ ავდგეთ და გავაგრძელოთ გზა. აუცილებლად უნდა ითხოვოთ და ამ ითხოვოში იგულისხმებათ სამედიცინო, ბიოსამედიცინო დახმარებაც, ფსიქოლოგიური, ფსიქიატრიული. აი წამალს არ დავლევ. წამალზე რომ ხო დამოკიდებული რო გავხდე, ახლა ვერ გავიგე ორ ცუდს შორის, ნაკლებად ცუდი რო აირჩიო არა, თუ ეს მოგეხსნება ეს სიმპტომები და წამალზე, რა ვიცი, მე მაგალითად მაქვს რაღაცა დილით წნევის მარეგულირებას ყოველდღე ვსვამ და რა ამიტომ რა თქვა შეიძლება დავარ დამოკიდებული, იმიტომ რომ უნდა დავლეოს, დამინიშნა ექიმმა და ვსვამ. შესაბამისად შეიძლება ადამიანმა ეს რაღაცა სვას, ხო, და არა ამაზე როგორ უნდა ვიყო დამოკიდებული და ექიმთან მისვლა არა, ფსიქოლოგთან მისვლა არა. მე ხა იმიტომ არ ვამბობ, რომ პოპულარიზაციას და მიდით ხა და ან თქვა და რაღაცა ფსიქოლოგების ინტერესია. Ну, ალბათ არის, რა თქმა უნდა, ინტერესი, მაგრამ თვითონ ჩემ ინტერესია, რომ მე თუ იდენტიფიცირებას გავაკეთებ, სახელს დავარქმევ რა და მემართა, რა მჭირს, ხო? თუ სახელი არ დავარქვი, რას უმკურნალო, მე ხო არ ვიცი, რა მჭირს, თუ არ ვიცი, მაშინ როგორ მოვიქცე ის საიდან მეწოდინება? ამიტომ სახელდება არის უმნიშვნელოვანესი რამ, რომ აი რაღაც სადوار, აი ზოგჯერ ვეკითხები ხოლმე პაციენტს, ხა ჩვენს, ხა შენ სათხარ, აბა მითხარი. იმას კი არა, მისამართს არ ვეკითხები, სათხარ. აი ხა სად რა განსტაგა, სათხარ. იმიტომ რომ ზოგჯერ კოორდინატების დაკარგვა ხდება, დროის და სივრცის დაკარგვა ხდება სტრესის გამო. კარგავ, აი თითქოს დროსა და სივრცეში არა ხარ, ან წარსულში ხარ, ან მომავალში ხარ, ან სავით სადახარ, მეთქო. ხო და შესაბამისად ეს არსებობს თვით დახმარების მთელი რიგი საშუალებები, რომელიც ასევე რომ ვიცოდეთ და ხა რაღაცებს მოდი ერთად მეც მოვყვები და ალბათ თქვენც იცით, რასაც ქვია კოპინგის მექანიზმები, გამკლავების მექანიზმები. ნახე რა არის ეს გამკლავების მექანიზმი. ჩვენ გვაქვს ბუნებრივად ჩვენი გამკლავების მექანიზმი. მაგალითად ავიღოთ მოზარდები, რომელსაც საერთოდ არ აქვს რაიმე ცოდნა
არც ბიოსამედიცინა, მაგრამ რითი უმკლავდებიან? ან ყურებში აქვთ მუსიკა და ესეთი დათვლილია 70% მაგით უმკლავდება, ან ვიდეო თამაშებშია შესული ძირითადად, ან იწყებს ჭამას, ჭამით განმკლავება. Da გამკლავების მექანიზმები არსებობს ნაირნაირი. Მაგალითად, სმა, ალკოჰოლიზაცია, გამკლავება, გაქცევა რეალობიდან ამ რეალობას ვერ უძლებ, წავედი ახლა დავლიო, დავივიწყო ეს და გავერთო აი იმ სხვა რეალობაში. ნარკოტიკი, კაზინო, თამაში, ვიდეო თამაში, არსებობს ჰიპოდინამიური გამკლავებები, ანუ რო ვზივარ სულ და მე ხერხემლის პრობლემები რომ აქვს და არსებობს თქვა ვარჯიში. Sirbili, ცეკვა ძალიან პოზიტიურია სხვათა შორის. Ის გამკლავების მექანიზმები, როგორც მე უმკლავდები და ისე უმკლავდება ჩემი შვილი, იმას სწავლობს, ხო? Თუ მე ახლა ყოველ საღამოს ვამბობ, რომ აი მე დღეს ამძიმე დღე მქონდა, მომერა ერთ დამისხი დავლიო, რა დაიმახსოვრა მან? ამძიმე დღე მაქვს, ახლა უნდა დავლიო, ხო? Ან ვთქვათ რაღაც ნებისმიერი რამე, რასაც ჩვენ ყველაფერს სწავლობენ ჩვენგან, გინებას, ფურთხებას, სიტყვას, ყველაფერს ჩვენგან სწავლობენ ჩვენი შვილები. Მე ჩემ თავზე ვამბობ პირველ რიგში და ყველას გვეხება, ხო? იმიტომ რომ არავინ ახლა არც ანგელოზები ვართ და არც კიდე დაზღვეული არაფრისგან არ ვართ. Და, ნუ რა თქმა უნდა, მით უმეტეს შესთომებისგან. Და შესაბამისად ეს გამკლავების მექანიზმები ეს უყალიბდებათ და სხვათა შორის ადიქცია, აი მიჯაჭვულობის დაავადება, რაც მე ვმუშავ, არის ხოლმე იქ პრემორბიდში, ანუ რო გამოიკვლიო მის ოჯახში, დედა რაღაც ფერმას თამაშობს, мама, რა ვიცი მე, რაღაცას თამაშობს მობილურს. შესაბამისად, მასაც ეს როგორც რეალობასთან გამკლავება დააკოპირა, copy paste-ით გადმოიღო და მაგას აკეთებს. ან თქვათ, მე თუ არ ვკითხულობ არაფერს და არასდროს უნახი ვარ ჩემ შულს, რო ვკითხულობ და ის რატო არ ვკითხულობს და რატო და ასე შემდეგ. ანუ ადამიანი სწავლობს უფრო მაგალითით, ვიდრე ჩიჩინით. Certo ares mis ზოგჯერ ჩვენი ხმა ყურებს ბამბა აქვს და არ გისმეს და აი ხედავს როგორ იქცევი, რას აკეთებ და ასე. Და ბევრი გამკლავებაა ტყუილიდან დაწყებული, რაც გნებავთ ხომ. Да. Саболо ჯამში აღმოჩნდა რომ ყველაზე საუკეთესო აი გაიდლაინები კემბრიჯის მაგალითად უნივერსიტეტების, იმიტომ რომ სტრესი ადამიანი და სტრესი არის, ну, დაბადება არის სტრესი, პირველი სტრესი HR-ზე მოხდება და ფილტვები ეხსნება და უკვე სტრესია, ხო? იგივე ეს ბავშვები რო საშინელებათა ფილმებს უყურებენ, ჰორორებს რო ეძახიან, ადრენალინი ჩვეულებრივ, ეპინეფრინ დამოკიდებულები არიან. ჩვეულებრივ ნარკომანია ეგეც ამ გაგებით რომ უყურებს, იმიტომ თან ეშინია, მაგრამ თან უნდა რომ უყუროს. და დამოკიდებული ხდება. Да эсэ ხდები, ხდებით რაღაცებზე დამოკიდებული და აღმოჩნდა უმნიშვნელოვანესი თვით ეკოლოგია. ხა რა არის ეს თვით ეკოლოგია, როგორ განმარტოთ ეს, ხო? საკუთარი თავის სიყვარული და პატივისცემა. Არ არის ეს ეგოიზმი, ხა მე არ გულისხმობ, რომ მე ვიყო კარგად და ყველა წყალსაუღია. მაგაზე არ არის ლაპარაკი. Ара, აქ არის ლაპარაკი შენ თუ შენი თავის მიმართ არ გაქვს პატივისცემა, არ გიყვარს ის მაშინ ის ვერ შეიყვარებს სხვას. აი ქრისტიანობაში გიყვარდეს მოყვასი როგორც თავის შენიო. ეს კი თავის შენი რო გიყვარს, იგულისხმება, ხო? შენი თავისთვის რო კარგი გინდა, იგულისხმება. ამ დროს ეს ზოგჯერ არასწორად არის გაგებული და ყველაფერ დესტრუქციულს უკეთებთ ჩვენ თავს ჩვენ. და არსებს ესეთი თქმამი, რომ ძალიან რო პატივსემ ადამიანს და ძალიან რო პრანჭები და გინდა კარგი გაუკეთო, ისე მოეკეცი შენ თავსო. ანუ კარგად მოეკეცი და პატივი ეცი საკუთარ თავს, საკუთარ სურვილებს და ნუ ამ გაიდლაინებში არის რომ თქვა რაც ახლა ჩვენ ცხოვრებაში შეუძლებელია, მაგრამ თვეში ერთი კვირა გამოყავი ან რაღაც შენთვის დაისვენე, უფრო აი მაგალითად თუ აქ ადამიანს რაღაც პრობლემები, ხო? Ну, ვის არ აქვს. თქო ჩამოწერე ეს ხუთი პრობლემა და ერთი პრობლემა ავარჩიე და არის ესეთი ის, რომ წადით სადმე განმარტოვდი და ამ ერთ პრობლემაზე იფიქრეთ, რომ მის გადაჭრაზე. Ანუ დანარჩენით გაფილტრე, არ დაიბინძურო თავი და ესე ნელ-ნელა გადაჭერი ყველა პრობლემა. ან კიდე არის დღეში და უთმე შენ თავს ერთი საათი საკუთარ თავს, როდესაც არის შენი სივრცე, შენი დრო, არავინ არ შემოიჭრას იმ დროში.
Da კვირაში ერთი დღე მაინც რომ იყოს შენი, რაც გესიამოვნება ისაკეთო, ყველამ ვიცით ეს და ექიმი რომ ამბობს უფთა ჰაერზე გაიარე, გამოიარე, ცოტა სასაცილოც არის და არ ინერვიულო და ხო, ნუ ეგ რო შემეძლოს, მაშინ შენთან არ მოვიდოდი, ხო? ადამიანს უჩდება ეგეთი ის. ეხლა არის და ამ გაიდლაინებით სულ იოგა, მაინდფულნესი, ტაიჩი, ციგუნი. აი ეს არის ძირითადად ამაზე საუბარი. ეხლა რა არის ეს ამაზე რომ მოგახსენოთ. ეს არის მე რელაქსაციის სავარჯიშოები. მე არ ვარ გატაცებული ხა აღმოსავლური რელიგიებით, რა თქმა უნდა, თუმცა მოგახსენეთ რომ ნასწავლი მაქვს ეს და ძალიან პატივცემ აი ამ სავარჯიშოებს. Behavioristuls ძალიან მომწონს ეს სუნთქვითი ვარჯიშები, ძალიან მომწონს ეს ფიზიკური ვარჯიშები, მაგრამ მე ვთქვა იმის იქით ახლა რაღაც თეორიული თემები ჩემთვის არ არის ხომ საინტერესო, იმიტომ რომ საერთოდ არ არის საჭირო რელიგიით დატვირთვა ამის, იმიტომ რომ რელიგია ისეთი რამე, ის ცალკე სულიერი მომენტი, ის თვითონ მოიწესრიგო ადამიანს სხვა მოედანია და ეხა მე იქ არ შევიჭრები. Თუმცა არსებობს ესეთი აი მედიტაციების მთელი რიგი რაღაცა და კვლევები არის ეგ ელექტროკორტიკოგრამებს იღებდნენ თქვათ მედიტაციის დროს სიმბოლ დრამა რას ნიშნავს აი ჩვენი ფსიქიკა სულ სიმბოლოებით ოპერირებს და აი ძალიან ხშირად ის სიმბოლო რასაც წარმოსახვაში წამოვა მედიტაციის დროს ის რაღაცას გიყვება ისევე როგორც ჩვენი სხეული გიყვება ესე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია მაგრამ არის აი მაგალითად მარტივი ძალიან მარტივი სავარჯიშო რო ავიღოთ behavioristuli ეს არ არის ამ შემთხვევაში მე არ გიყვებით იმას რა ქვია ჯერჯერობით mindfulness რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია სხვათაშორის და ძალიან ქრისტიანულია ამგაგებით რომ შევხედოთ უბრალოდ ბაზარზე შემოვიდა როგორც აღმოსავლური და როგორც თქვა ბუდისტურ ინდუისტური თორე სინამდვილეში ქრისტიანობაშიც არის ეგ ახლა მე რას გულისხმო პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია კუნთების სკანირება, აი სხეულის სკანირება, სად რას გრძნობ და სადაც რა თქვა დაჭიმული მაქვს წვივის კუნთი და ბარძაყის კუნთი. აი აქ მაქვს დაჭიმულობა, ყბა მაქვს დაჭიმული, რაღაც ხელი მაქვს ესე და უცბად რომ შევამჩნევ ტკივა ხელი, რაღაც უდათ მედო, რატომღაც დაჭიმულ. ან რაღაცა მაქვს დაჭიმული. აი ამ სკანირებას ვაკეთებ და რაც დაჭიმული მაქვს იმ კონც ჭიმა 5-10 წამი, ერთ თვით 1, 2, 3 და რობ ჭიმა გაუშვებ მე. არის სავარჯიშო ესეთი, ყველა კონთის ცალცალკე. აი მაგალითად, ქვედა კონთები, ზედა კონთები, მკერდი, მუცელი, წვივები, ბარძაყები, დუნდულები, ზურგი, მხრები. ამოვდივარ სახეზე და სახის კონთების ეს ვარჯიშები და დაყაპუნება, აი ეს მასირება თავის ყურის მასირება მოჩქმეტა ეგრევე დამიწებას აკეთებს. აი ზღაპრებში არის ხშირად რომ ისაო ყურზე ვიჩქმიტეო, ცხარჩი ვარ თუ სიზმარშიო. რატო? იმიტომ რომ აი ბიბილოზე ჩქმეტა გიკეთებს დამიწ გრაუნდინგს. აი აქ ვარ, უცბად აღმოვაჩე რომ აქ ვარ. და რომ აქ ვარ და ამჟამად ვარ, ეს არის ჯანმრთელობა, სწორედ. და ეგ გაკ დაკარგული სტრესის დროს. Da mindfulness-იც ეს არის. რას ახლა რას გულისხმობს mindfulness-ი? უნდა დაწვე კომფორტულად და დაიწყო, აი მაგალითად ფეხის ცერა თითით, ჩახვიდე იქ და დაიწყო მისი მოდუნება. შენ შეგიძლია მოადუნო და კონფიგურაციას მიყვები. ესე მეორეთიც, მესამეთიც, მეოთხე, მეხუთე, ათბობ მას, უშვებ აქედან სითბოს. ეს შეუძლია ფსიქიკას. ადუნებ წვივს, ამ ფეხს, მარჯვენა ფეხს, მერე მარცხენა, მერე აი ამ ცერათის. ამას აკეთებ ჩასვლით და მოდუნება. ყველაფერს ადუნებ და სკანირებას უკეთებ და ორგანიზმი იქიდან გისიგნალებს, აქ არის პრობლემა, აქ არის პრობლემა, სადღაც მუცელშია პრობლემა. და სხვათა შორის ჩვენ მარაცნობიერმა იცის სად გვაქვს პრობლემა ძალიან კარგად და ამას სინამდვილეში გეუბნება, მაგრამ ნუ თუ ამას მოусმენ და სათითაოდ იწყებ ამის მოდუნებას ამოხვალ ბოლოს ზურგი, სახე, ყელი, კისერი და ცოტა ხანი ჩაიძირები ამ მოდუნებაში.
აქ არის ხოლმე რეკომენდირებული რაღაცა მანტრებიდან ან მე მაგისი არა, ნუ მე მაგას არ ვხმარობ, მაგრამ ნუ თქვენ შეგიძლიათ ახლა თუ გაინტერესებთ, მაგით დაინტერესდეთ. ანუ რაღაც სიტყვათა ერთობლიობა, იმიტომ რომ აი მაგალითად არის ესეთი სუნთქვა, ძალიან კარგი სუნთქვა. 4-4-4 არის 12 წამიანი სუნთქვა გახლავთ. 4 წამი შესუნთქვა, 4 წამი გაჩერება და 4 წამი გამოსუნთქვა. ცხვირით ხდება. და ეს სუნთქვა აკეთებს ემოციურ ვენტილაციას. თუ ვერ ვისწავლეთ მოდუნება, ვერასდროს ვერ გამთავისუფლდებით სტრესისგან, შიშისგან, შფოთვისგან, იმიტომ რომ ეს შფოთვა, სტრესი და შიში ჩვენს ხელში არის ჩაქვავებული, ჩაყინული ფროზენს ეძახენ. აი ესეთი რაღაც ესეთი ვარ. ღამეც ესემძინავს, გეგონებას აბრძოლველად ვარ გამზადებული, რაღაცა სულ დაჭიმული მაქვს, სულ წელი მტკივა. მოკლედ, სულ რაღაც შავ დღეში ვარ, იმიტომ რომ მოდუნება არ ვიცი. თუ მოდუნებას ვერ ვახერხებ, ვერ მოვახერხებ განთავისუფლებას სტრესისგან. ამიტომ პირველი ვისწავლოთ მოდუნება. ახლა თუ რამე კითხვები გაქვთ, შეგვიძლია. ამერ ექნება ერთი შეკითხვა. უბრალოდ ორი ძალიან პატარა შეკითხვა. თქვენ ახსენეთ, რომ სტრესის დროს 4 ფაზა არის: ერთი შიში, უარყოფა და სევდა და ამაგრად. მაინტერესებს ეს რამდენად არის თანმიმდევრულად, თუ შეიძლება ვთქვათ მოდით. კი, შეიძლება გამოტოვოს. ასე გამოდო. აცევდით რომ დაიწყოს მაგალითად მერე მოვიდეს უარყოფა. მერე მოვიდეს ბრაზი. კი, მერე მოვიდეს, ეგეც შეიძლება წარნაცვლება შეიძლება. საერთოდ ფსიქიკა ესე რატომ მუშაობს, იმიტომ რომ მისთვის უფრო კომფორტულია რომ იმ მომენტში გაითიშოს. აი ძალიან ტკივილზე რომ შოქში ვარდება. რატო ვარდება შოქში, იმიტომ ტკივილს ვეღარ იტანს. ებ როგორც ფიზიკოსი ისე იმას, ამიტომ და არ ახსოვს აი იგი პირველი ის არის არ ახსოვს და მე ამ სტრატეგიაში თუ ჩარჩა ხო შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს და მაგრამ მე ხე შეიძლება არ იყოს ზეზღურბლოვანი ეს იმ მომენტში და შეიძლება რაღაცა თავიდანვე დეპრესიული ის ამოვიდეს თუმცა როგორ წესი ეს არის შეიძლება ბრაზში ჩარჩეს და ბრაზიდან ესე ადვილად ვერ ამოდიხარ. ესე აღდგინება recovery, რასაც ეძახენ, ეს არ ხდება გაბრაზებული, უნდა დასევდიანდეს. აი, იმიტომ რომ გაბრაზებული, აგრესიული არაადეკვატურია, ხო? კიდევ ერთი კითხვა, ინციმე დაავადებებზე, ონკოლოგია ახსენეთ თქვენ, ანუ როგორ ხდება ფსიქოსომატურად, როგორ აიხსნება, ანუ აიცით როგორ გააჩნია ხარ ისე, საერთოდ ონკოლოგია რა არის, ჩვენ არ ვიცით მიზეზი. მაგრამ ვიცით მიმდინარეობა, ხო? მექანიზმები ვიცით, აი როგორც ვთქვათ, შიზოფრენიის მექანიზმი ვიცით, დეპრესიის, მაგრამ რატო გაეშვება ეს პროგრამა, რა როგორ ხდება, ამისი თქმა რთულია. მაგრამ მდგენელი აქ ფსიქოსომატური ძალიან დიდი სიმსივნე. ხა სიმსივნე რა არის? სიმსივნე არის ატიპიური ქსოვილის წარმოშობა. ანუ უჯრედსა გაყოფის მიტოზი, მეიოზი. მიტოზი არის იყოფა, იყოფა, იყოფა. რაღაც მომენტში ჩერდება ეს გაყოფა, იმიტომ რომ როცა არ ჭირდება აღარ იყოფა, მერე ის ქრება, კვდება, მერე ისევ იყოფა და რაღაცა მექანიზმი ჩაირთვება და იყოფა და იყოფა და არ ჩერდება გაყოფა და წარმოიშვება კონგლომერატი აი ამ იმისი, რა ქვია, უჯრედების ატიპიური ქსოვილი, რომელიც არის სიმსივნური წარმონაქმნი. ახლა რატო ხდება ეს და რატო გაეშვა ეს სპეციალური ბიოლოგიური პროგრამა? ეს არის გენეტიკური, ხო, ვაბობთ. და გენეტიკური დაავადება კი არ არის, სტრატეგია არის გენეტიკური, იმიტომ გენეტიკა ცდება ბიოლოგიას. გენეტიკა აღმოჩნდა, რომ არის სოციალურიც, ფსიქოლოგიურიც, აი მაგალითად შეიძლება ისე გავხარ ბაბუის მამას, რომ არასდროს არ გინახავს, მაგრამ ისე ჭამ, ისე დადიხარ, ისე და იგივე გამკლავების მექანიზმი. აი რომ ამბობენ ამ ოჯახში ქალებს ესეთი ბედი აქვს. ბედი კი არა აქვს, ესეთი სტრატეგია აქვს გამკლავებების და შესაბამისად ერთი და იგივე სტრატეგია ერთი და იგივე შედეგამდე მიიღვანს, ხო? აი რაღაც მეტნაკლებად და აქედან გამომდინარე, აი ძალიან მნიშვნელოვანია გაცნობიერება. აი ამისთვის აკეთებენ ოჯახურ ხეებს. აი ნახეთ, აისბერგია, ხო? აისბერგის წვერი არის ახანდელი მდგომარეობა და სიმპტომატიკა. ქვედა ნაწილი არის ჩემი და ჩასახვიდან მოყოლებული ჩემი ინფორმაცია. იმის ქვემოთ, ქვედა ნაწილი არის უკვე ჩემი
genetikori informasiya rats momqoba. Es ari chemi shleifi, to am tsutas ese gamoviqurebi gasma. Is informatsia kho momqoba me. Da ai ragats am fazebshi xteba programirebebi. To es programebi momqoba. Ai me chem tsnobir sheuzle pik sheuzle shetsvalos DNA-mi. Amas metsnierebi amboben. Tskhovrebis tsesis shetsla, azrovnebis tsesis shetsla. Gamklavebis mekhanizmebis aghmochena da ცვლის გენეტიკას. ახლა აი მაგალითად ვირჯინია სატირი იყო ეგეთი, რომელიც რასაკეთებდა ისეთ და სხვა შე ძალიან საინტერესო მე გამიკეთები ახლა ჩემი ეგ. აი მაგალითად მე დედა და мама ხო? დედმამას დაძმა და ვიღაცები და მშობლები. თუ კიდე იმის ზემოთ გახსოვს ძალიან კაი. აკეთებ ხეს იმას, საგვარეულო ხეს. და ამ ხეში რასაკეთებ ახლა ნახე? Titeulis ცხოვრებას განიხილავ. თქვათ, ის ამით დაარდაიცვალა, იმას ეს დაემართა, ის ვერ გათხოვდა. მე აღმოჩნდება, რომ იმ გვარში ეს ქალები თითო-თითო რჩება მამიდები ბავშვების აღმზრდელებად, ხო? აი რაღაც ესეთი მოდის, ან დეიდები, რა ვიცი, რაღაც ეგეთ. იქ მის ბები, იმის და იყო ეგეთი, იმის ბები ის და ამერე, დედის და ამერე თვითონ და ასე შემდეგ. ან რაღაცა ერთი ის და უცფათ აღმოაჩენ ვის გავხარ, რას იმეორებ. Da amas ro aghmoachen is ro itsi rogor tsavi da imis amas ra imas ezexian kartlotaji rastanovkebs dalageb amas ro aghmoachen shegizle strategia shetsval da fikrde gaiazro satkhar ras imeoreb da ra ara zam nishvelovania es ojakhuri psikoterapiashi ojakhuri khis gamokleva sheni გენეტიკური პრედისპოზიციის და გამოწყლადობის გასაგებად. თორემ განაჩენი არაფერი არ არის, მათ შორის არც სიმსივნე და არც შიზოფრენია. ადამიანებს ფინათ ვაყენებთ ეს ანუ სტრეს მდგომარეობაში ვართ. ამ მომენტში შეიძლება რომ სტრესის მიღების შემდეგ ეს ადამიანი არ გახსოვდეს. აი სადღაც ბურუში, ნისლში, სადღაც იყოს შორს. ანუ ფიზიკურად ეს აღქვა ეს ერთქვა ფათროგორია. მომენტში შეიძლება ვეც რო გითხო რომ აი საიდან დაიწყო ეს ყველაფერი ეს გითხრა ადამიანმა საიდან დაიწყო ვირუსი. ზუსტად. ეს რა არის? ეს არის გაქცევა პრობლემიდან, ჩაკეტვა პრობლემის თუ ორგანიზმი იწყებს თქვა გამოსვლა მდგომარეობიდან, ან სტრესიდან რა არის ეს თემა? ესეც რაღაცა დაცვა და ეგრე შვება ნამდვილად სწორი თქვით. საერთოდ იურიდიულ კრიმინალურ ფსიქოლოგიაში ცნობილი აი მოწმე რო ლაპარაკობს, შეიძლება მოწმე ამბობს იმას, რაც იქ არ მომხდარა, რა და გონია რომ ნამდვილად დაინახა ეს ადამიანი იქ იყო და არ იყო იქ. აი ეგეთი ადამიანი იქ არ გაულე. მე კამერებში აღმოჩნდება რომ არ იყო ან რაღაცა, ხა კამერები არის. ანუ ჩემმა არაცნობიერმა ის ხატი ამომიგდო იქ. საერთოდ არაცნობიერს არ აქვს დროსა და სივრცის განცდა, ჩვენ გვაქვს ცნობიერს, არაცნობიერს არ აქვს ეს, ამიტომ წარსული აწყო მომავალი მერევა, ამიტომ თქვენი მოყოლილი ზოგჯერ თუ იმოქმედა, ჩემი მგონია, მოვალ ხვალ და მე მოგიყვები და შეიძლება მგონია რომ მე იქ ვიყავი და ამდენს მე იქ არ ვიყავი, აი ბავშვობაში რომ რაღაცა დაბადების დღეს ყვებიან და რომ გონია რომ იქ იყავი და რომ გეტყვიანო შენ არიყავი იქ იმ დროს არიყავი საერთოდ თბილისში თუ რა ვიცი სადღაც და არა ვიყავი ზუსტად მახსოვს კადრები მახსოვს ამდენს არ ვიყავი იმიტომ რომ სელფი არა აქვს აი ამიტომა ბავშვისთვის არ არის უსაფრთხო ამდენი ნეგატიური ინფორმაცია. მე ეს მონსტრები დაძდევენ ღამე ძილში და იმიტომაც შიშები აქვს, იმიტომ რომ დიფუზური აღქმა აქვს და ვეღარ არჩევს ვინ ვინ არის და რა არის, ხო? შესაბამისად, ძალიან ხშირად ჩემი შენი არიცი არაცნობიერმა თუ ძალიან დავისტრესე, თუნდაც ნანახით, მოსმენილი თან სხვისი ამბით, ესე. და მე კი დავისტრესე. მახსოვს ესე რეალობა სხვა არის და შეიძლება რაც რეალობა ის საერთოდ განდევნილია და არ მახსოვს. ცა მე ბავშვებს ვაკეთებინებ ხოლმე ეგეც სავარჯიშოებს რომ აი ძალიან უცნაურია, მაგრამ ჩვენ ხო სუჭოვრებს აყოლილები ვართ. აი მე ჩემი მოვისმინე გასო მომიყო. იმან მითხრა, ამან მითხრა, თავის თვალით ნახა და შერაც ნახე შენი თვალით იმას არენდობა კაცი და ახლა სხვამ რაც ნახა და კიდე მოგიყვა და არის ამის სავარჯიშოები, როგორ იცვლება ინფორმაცია. აა ეს ძალიან ბევრი ვართ. აი 10 კაცში აქედა რომ დავიწყებთ, აქ რა მოვა ვერ იცნობ ვერაფერს იქ. ეს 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 ეს
გაფუჭებული ტელეფონი, ასევე ნანახი, მე რაც დავინახე და მოგიყევი შენ, აი ათმა დავინახე და სხვადასხვა რამე დავინახე და სხვადასხვა რამეს ვავცერ. ანუ ძალიან რთული არის ზოგჯერ რეალობის დადგენა, მამბე სხვაშეს იმაში, მით უმეტეს სტრესის დროს რა კადრს ხედავს ადამიანი ღმერთმა უწოს, ამიტომ არის რომ ზოგჯერ აი ფილმებში გვინახავს რომ გამომძიებელი 20ჯერ მიდის მასთან რომ იქნებ რამე გაახსენდეს, იმიტომ რომ ფლეშბეკები რომ წამოვიდეს, რა გამახსენდა, რაღაცა გამახსენდა, იმიტომ რომ არ არის სანდო ესე დროს ჩვენი მეხსიერება ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ საერთოდ არ იყო ის ადამიანი იქ, ან სულ სხვა რამე მოხდა, ან მე ვქენი ის, რაც მგონია რომ იმანქნა და პირიქით. აი ძალიან უცნაურია, მაგრამ ეს ახასიათებს მით უმეტეს სტრესის ფონზე ადამიანს. სტრესის გათავის დაღწევისთვის მართალი ხომ ხალხს სხვადასხვა მომენტში და ხდება, როცა ამ მომენტშიასთან ნაც უკვე ბრძოლაში შედიხარ და როგორ მოქმედებს ფსიქოლოგიურად ან ემოციურად, როდესაც უკვე პრობლემა შეკეთებს და რაღაც ამ ეფექტი თვალო უფრო დამეჯერება და წინააღმდეგობა დაიწყება. ადუ ალკოჰოლიზაციაზე ამბობ ხო? თუნდაც ჭამაზე. ხო, აქაც იცი რა არის, ახლა ძალიან რთული არის, აი ჩვენ წინაპრები რა ჩვეულებაო, ჯულზე უმტკიცესია, ყველა რა თქვა. ჩვევა ხდება, გამტკიცება ხდება მყარი ნეირონული კონტაქტებით. ის კონტაქტი უნდა ჩაშალო და ახალი კონტაქტის შექმნა, ეს არ არის ადვილი. იმიტომ რომ ის უკვე არის გამტკი, აი ავტომატიკაში ვარ, სახში რო შევედით და გასაღები დავდე, გავიხადე და ხო არ ფიქრობ, ტუალეტი ვიცი, აქ არის შუქი, იქ არის. ეს ავტომატიკაში, ჩვენი ავტომატიკა გვაქვს თავის ტვინსა, თავისი, რა ვიცი, სანავიგაციო სისტემა, ეს ყველაფერი მუშაობს აბსოლუტურად და აი ამას ჭირდება ძალისხმევა. გალოთებას არ ჭირდება ძალისხმევა და აქედან გამოსვლა ჭირდება რიტმული ნაბიჯ-ნაბიჯ ცვლილებები და პირველი აღიარება, რომ უნდა ვაღიარო ჯერ. აი აი აქეთია და არ ნარკოლოგიურის დირექტორი და ალბათ იცი, პირველი თუ არ ვაღიარე, რომ მე პრობლემა მაქვს, საერთოდ ვერავინ ვერ მიშველი სამქოვანაზე. იმიტომ რომ შველა იწყება ჩემი აღიარებით და დიფერენცირებით ამ პრობლემების და ნაბიჯ-ნაბიჯ step by step რო იძახიან ამ ამასთან გამკლავებით. უნდა გაკეთდეს რაღაცა guideline-ივით, დღის რეჟიმი შეიცვალოს, ჭირდება ამ დროს მხარდამჭერი ჯგუფი ვიღაცა, ვინც ამაში დაგეხმარება, რომ რაღაცა შეცვალო. რთული არის, მაგრამ თან რთული არ არის, იმიტომ რომ რა ვიცი, ჩემი ცხოვრების მანძილზე ხა 20-წლიანი ჰეროინი რო გადაუგდია ადამიანს და დღეს რემისიაშია და ცხოვრობს, ეგეთებიც მყავს, ამდენივე თამაში რო გადაუგდია, ამდენივე, ანუ ყველანაირები გადაუგდია რა, რემისია ქვია თორე ქრონიკული მდგომარეობა. ალკოჰოლიზაცია თუ ძალიან ავთვისებიანში გადავიდა, არ მარტო ვერ მოერევი, წეღარო თქვი, უნდა ითხოვო დახმარება, უნდა მიხვიდე ნარკოლოგთან, მიხვიდე ექიმთან, მიხვიდე ფსიქოლოგთან, ფსიქიატრთან, რა ვიცი, ვინც დაგჭირდება, რომ საყრდენები გაგიკეთოს, იმიტომ რომ შეუძლებელია ისეთი ავთვისებიანია ეს, რომ აი დიფსომანია არსებობს, შეიძლება ესე ვიჟდე და გავარდე უცბად ვიშოვო, დავლიო, მე ვინანო, მე სვავ, სანამ რეანიმაციაში არ მოხვდები, მე გვიმკურნალო, მე ცოტახანი გავჩე და ეს არის სულ მუდმივი ციკლი. ამას ჭირდება აუცილებლად მიმართვა სწორ ადგილებს, ადრესატებს, იმიტომ რომ მარტო შეიძლება ვერ გაუმკლავდეს ადამიანი.